ეთერში მე მგონი ტეტატეტყვა მშვენივრად ჩაიარა და მე მოყავს როდესაც გულწრფელი და გულახდელი რესპონდენტები. ხო, სხვათა შორის რატომ ვარ ყოველთვის ნერვიულობ, როდესაც მარტო ვრჩები რესპონდენტთან ერთად და ანას შემთხვევა იყო გამონაკლისი, იმიტომ რომ რაღაცნაირად ისე გაიხსნა, რომ მადლობა მინდა გითხრა. ძალიან მინერვიულია პირველი შემთხვევა, მოკლედ გითხრა. ჩვენ გახსენებთ, რომ ხალს ხარ სრულუფლებიანი წამყვანი ჩვენი კაციმის კიდევ ერთხელ. სტუმრები შემოგვიერთდნენ ამასობაში ტატა ხვედელიანი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმე და სამინისტროს შესხუდული შესაძლებლობების მქონე პირთა პროგრამის კოორდინატორი, გიორგი გოგელია, ერუდიციის ცენტრის დირექტორი და გიორგი თარყნიაშვილი, პარატალანტბურთელი. მოგესალმები, დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ წამოიწყო ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა შესხუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების საზოგადოებაში ინტეგრაციისთვის. ახალი პროგრამა დაიწყო, მათი დასაქმება, ხომ? მათი დასაქმების პროგრამა. მოგვიყევით, საიდან გაჩნდა ეს იდეა და რა ეტაპზე არის ახლა ეს პროექტი? ვიცით, რომ საკმაოდ ბევრი განაცხადი შემოვიდა, ბევრი მსურველი რომ დასაქმდეს. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. სულ ვფიქრობდით იმას, რომ რა თქმა უნდა ჩვენს ქვეყანაში დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პრობლემა არის ადამიანების დასაქმება. და ძალიან გვინდოდა, რომ რაღაც ისეთი რაღაც გაგვეკეთებინა, რაც ადამიანებს დაასაქმებდა და ისინი რაღაც თავის საქმეს გააკეთებდნენ და შესაბამისად განაზღაურებას წაიღებდნენ ამაში. და აი გამოჩნდა ერუდიციის ცენტრი და გიორგი და რაღაც ერთობლივა წამოვიდა ეს იდეა. ანუ დისტანციური დასაქმების პროექტი არის, რომლის მეშვეობითაც რამოდენიმე შეხვედრის შესაძლებლობის მქონე პირი დასაქმდება. მოკლედ ძალიან გულს. სახლიდან გაუსწრებლად შეიძლება რომ ჩაერთოს საქმიანობაში, ხო? კი, ანუ ეს შესაძლებლობა ეძლევათ რომ სახლიდან გაუსწრებლად. ჩვენ მინდა აღნიშნოთ რომ ძალიან ბევრი ისეთი პროექტი გვაქვს, რომელშიც ვცდილობთ პირიქით რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები სახლიდან გამოვიყვანოთ, ჩავრთოთ ისინი, გავააქტიუროთ, ეს არის სპორტი, სხვადასხვა კულტურული შემოქმედებითი პროექტებიც ვისაუბრებთ აუცილებლად. და კონკრეტულად ეს არის სახლიდან გაუსწრებლად და ვიტყვი რომ პრივილეგია რა თქმა უნდა მიენიჭება რეგიონებში მცხოვრებ ადამიანებს, რადგან ჩვენ 3 დეკემბერს ქონდა ქუთაისში ძალიან დიდი ღონისძიება და იქ დაახლოებით 200-მდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი იყო და იქ გამოჩნდა რომ ძალიან ბევრი ადამიანი რომელსაც შეუძლია თავისი უნარი, თავისი შესაძლებლობა გამოავლინოს სხვადასხვა სფეროში, შეგვიძლია რომ ძალიან საჭიროდ გამოვიყენოთ და მასაც სარგებელი მივცეთ ამისთვის. გიორგი, რა ეტაპზეა ახლა ეს პროექტი, ასე ვთქვათ, ანუ განცხადებები კიდევ მიიღება თუ უკვე შეწყდა და ახლა შერჩევის პროცესია? პირველთებელონი თუ არ ვწდები მიიღება განცხადებები, ამ პროცესს თავიდან ბოლომდე სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო დაგურირებს. პირველი თებერვლის შემდეგ უკვე როცა შერჩეული იქნება დასრულდება პროცესი საფუძვლების მიღება, ჩვენ შევარჩევთ იქიდან იმ რაოდენობიდან. ახლა ჩემსაც სიურპრიზი იყო მართლა, რომ იმასე გაცილებით მეტმა სულ მოგამოთქვა მონაწილეობა ჩვენს პროექტში, ვიდრე ჩვენ თავიდან ვგეგმავდით ამას. და ეს პროექტი უბრალოდ იმ თავითვე არ მოიცავს, არ მოითხოვს ვალდებულებას, რომ გარეთ გამოვიყვანოთ ჩვენს პროექტში ჩართული ადამიანები, თორემ რა ტიპის სამუშაო იქნება, შეგვიძლია ესე თქვა საყურებელს? მარტივად აღიხსნით, ჩვენ ერუდიციის ცენტრში მუშაობთ მოკლედ დროში სწრაფად ადამიანებისთვის ერუდიციის ამაღლებაზე, სწრაფად კლასიკური ლიტერატურის, კლასიკური ლიტერატურა, კულტურა, ხელოვნება, პოლიტიკური გეოგრაფიაზე, რომ ადამიანებს მივცეთ მალე განათლება. ასევე და ჩვენ ამას წინათ დავინტერესდით ქართული ვიკიპედიით, ქართული ინტერნეტ რესურსებით, სადაც შემეცნებითი ხასიათის სტატიები არის გამოქვეყნებული და ძალიან სამწუხარო რეალობის წინაშე ვდგებით ამწუთას. ეს მაგალითად ქართულ ვიკიპედიაზე რომ გითხრათ, ჩვენ ვართ ამწუთას 10000 პლუს სტატიაზე, ჩვენ მეზობლები 100000 პლუს უფრო დიდი ხნით აღწევენ. ძალიან ძვირია ინფორმაცია. ახლა ჩვენ ქმის ვერაფერს მოძებნით. ამ ამწუთას მართალი ხართ, ხო, ისეთი უნიკალური სტატიები, რომელიც მაგალითად აი არ მინდა კონკრეტული სტატია მოვიყვანო, ერთ აბზაცამდეც არ არის დაყოლილი უნიკალური სტატიები, რომელიც თან მაინცდამაინც მარტო ჩვენ გვეხება ქართულებს. საქართველოს სიურცეს უბრალოდ. ეს პროგრამა ითვალისწინებს ამ ყოველფრის თარგმნას, მაგალითად. ეს რა
არის რამდენიმე მეთოდი იქნება, ბუნებრივია თარგმნაც იქნება, იმიტომ რომ ვიკიპედია არ მოითხოვს მაინც და მაინც კაცს სამეცნიერო, ამას რა ქვია, მიმართულებას, რომ მეცნიერულად იყოს გაწერილი ეს ყველაფერი. ამიტომ შემეცნებითი ხასიათი იქნება სტატიები, რომელიც არც ერთ ენაზე არ არის, უნიკალურია ქართული. ახ ჩვენ მაგალითად ერთ-ერთი მიმართულება გვინდა, რომ სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროსა დახმარებით ახლა ამ პროექტს ვაკეთებთ, გვინდა რომ ყველა ქართული ოლიმპიურ ჩემპიონის პირველ ეტაპზე და მე ყველა ოლიმპიელი საერთოდ ის მონაწილეობას ღებულობდა, მათზეც გავაკეთოთ სტატიები. ძირითადი აქცენტი ბუნებრივია მაინც კლასიკურ ლიტერატურაზე და კულტურაზე გაკეთდება ჩვენ სტატიებში. გაგიკვირდებათ, მაგრამ ჩვენ სავარაუდოდ 4 თვეში 200-მდე სტატიას მოამზადებთ ისეთი კონცეფციებით. და ეს ადამიანები იქნებიან ამ სტატიის ავტორები. იცით რა არის, ვიკიპედია არ მოითხოვს მაინც და მაინც კონკრეტულ ავტორობას, ან ბუნებრივი ავტორები იქნებიან. იქ კომპლექსური მუშაობა იქნება, არ იქნება მხოლოდ პროექტ ჩართული ადამიანების უნიკალურობაზე, ჩვენც მოგვიწევს მე სტილისტურა ჩემოძურში შეწორება თავის თავზე, ერთობლივი პროდუქტი დავარქოთ ამას. ხო, რაღაცა გუნდური მუშაობის შედეგი. ჩვენი ორგანიზაციის და სპორტის და ახალგაზრდობის. რამდენია თავისუფალი ადგილი ამ ვაკანსიაზე? შეგვიძლია ისე. კი, როგორ შეგვიძლია? 800 ჩავთავთ ყოველ მისეს გარეშე ამ ეტაპზე, იმიტომ რომ მე როგორც მგონია, ეს პროექტი უკვე არ დაწყებულა და უკვე მოლოდინს აჭარბებს და მე მგონი სამომავლოდ დიდი იმედი მაქვს უკვე რომ რიცხვი გაიზარდოს იმ დასაქმებულების. როგორც დასაქმებულების ისე სტატიების. რა კრიტერიუმების მიხედვით ვირჩევთ ამ ადამიანებს? ალბათ ენის ცოდნა უნდა. ბუნებრივია, მათ შორის ენის ცოდნაც, მათ შორის კარგი გამოცდილება სტატიების წერის, კარგი გამოცდილება ზოგადად წერის მარტივად რომ ვთქვა და ეს კრიტერიუმები სხვა შეის გაშეკითხვა, იმიტომ რომ ამაზე თავიდან ჩვენ დიდი აქცენტი. ხო, რთული ამ ადამიანებისგან გამოარჩიოთ. გულწრფელად გეტყვით, ჩვენ არ გვეგონა რომ ასეთი გამოხმაურება იქნებოდა. როდესაც რამდენი განაცხადი ახსენეთ თუ ახლა 25 ხო? 25 და ჩვენ 800 ფიქრობდით და მე პირადად გულწრფელად გეტყვით, მე მეგონა რომ კარგი იქნება რომ 5-6 ჩავხდოთ თქოდა და თავიდან მითხრა რომ აი შენახაო როგორ იმაზე მეტი გვექნება, მოიფიქროთ რამე კრიტერიუმები, მე როგორ ვამდე როგორ ჩამოვიყვანოთ. პირველ თებერვლის შემდეგ ის საორგანიზო საკითხები როცა დასრულდება, ჩვენ შევარჩევთ იქიდან. რაც პატარა ხარც კონკურსი არ ტესტირებას, კაცს რაღაცა ჩვენ არ გავაკეთებთ, ბუნებრივია რაღაცა ფორმით მოამზადებინებთ 25 ჩვენ ჩართულეს მომზადებინოთ სტატიებს და იქიდან 8-ს შევარჩევთ უკვე. და ასე დავიწყოთ. ეს იქნება მეორე ეტაპი უკვე, ხო? დასაუბრებით. მეორე ეტაპი და ვიტყვი რომ ასევე ძალიან გვინდა და ერთობლივად მოვფიქრეთ რომ აი ამ განხილვის პროცესაც დაესწრებიან არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც და უფლებათა დამცველებიც. იმისთვის რომ გამჭვირვალე იყოს პროცესი და კითხვის ნიშნები არ გაჩნდეს. ანაზღაურებაზე შეგვიძლია რომ ვისაუბროთ, რა ანაზღაურება ექნება ამ ადამიანებს დასაქმებულ 8 ადამიანს. კალკულაციას არ დაგემთხარებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 1000 ლარს აწდება პროექტის ხანგრძლივობა. თითო დასაქმებული 1000 ლარს ნაკლებს არ მიიღებს. 1000-დან 1050 თუ 1205 იქნება, აი ეს მარტივი კალკულაცია ხომ მიმდინარეობს. მსგავსი ტიპის პროექტი პირველია საქართველოში, აქამდე არ ყოფილა ასეთი შეთავაზება. არა, იცით არის დასაქმებას გულისხმობს ზოგადად. ამ ტიპის დასაქმება როდესაც შენ ამ ტიპის დასაქმებულობაც ახლიდან გაუსრულოთ, შენ შეგიძლია შენი თავის რეალიზაცია და შემდეგ ამით, რა თქმა უნდა, დამსახურებული არის. ეს შემოსავლების სამსახურში შედესაც მიიღეს 23-დან ამშამბლია ეს ახლა. ხო. ხდებოდა, ანუ ამ ადამიანებთან გასაუბრება და თითოეულთან იყო ესეთი ინდივიდუალური მიდგომა. ანუ ზოგი ჩვენთან უმრავლესობა თავის სამსახურში, მაგრამ ამ შემთხვევაში მე რაღაცა ისე მოგეკეთებული რომ ხანდახან მივდივარ, ხანდახან მუშაობს სახლიდან. ხო, ამიტომ ეს არის დამოკიდებული იმაზე, ჩვენთან ეს ინდივიდუალური მიდგომა იყო და საერთოდ ჯამში ესეთიან უმთავრესად, რა თქმა უნდა, არის ის რომ ადამიანი გამოვიდეს გარეთ. მაგრამ ნუ მოგეხსენებათ, რომ ინფრასტრუქტურა ძალიან დაბალ დონეზეა საქართველოში და ძალიან რთულია რომ ადამიანს იმ ხელფასზეც თავაზობ მოხდეს. ანუ ხოხდებით ტაქსით მოვიდეს სამსახურში და მე მივიდეს სახლში. ამიტომ უმრავლესობას აი ამის გამო უწევს სახლიდან მუშაობა. თუმცა არის ძალიან ბევრი, ვინც დადის ყოველდღიურად სამსახურში. ტატა, მე მგონი შენ სპარჩა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს აღნიშნე შენ კიდევ რომ ძალიან ბევრი პროექტი აქვს, რაც ითვალისწინებს სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ინტეგრაცია საზოგადოებაში სპორტის განხრით, არასპორტის განხრით, მოდი მოგვიყვეთ. კულტურის მოქმედებითი ჩვენ 2 წელია უკვე ამ პროგრამაზე ვმუშაობთ.
წელს რა თქმა უნდა გაგრძელდება ის პროგრამებიც, რომლებიც ქონდა 2014 წელს. გვექნება ასევე სიახლეები, კონკრეტულად აი ერთ-ერთი ანუ დასაქმების პროექტი არის. გვაქვს კულტურული შემოქმედებითი მიმართულება, ეს არის სხვადასხვა სპექტაკლები, კონცერტები, წელს უფრო მეტად ვცდილობთ, რომ გავიდეთ რეგიონებში, სხვადასხვა ქალაქებს ავარჩევთ, ამ ქალაქებში გავაკეთებთ როგორც კულტურული შემოქმედებით წარმოდგენებს, კონცერტებს, რაღაც გასართობ ღონისძიებებს, ასევე გვექნება სპორტული სხვადასხვა შეჯიბრებები. Да, არაფორმალური განათლება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ასევე, სიგნალს ხო თვალესწინებს ტრენინგები, სხვადასხვა გადამზადების. ვისთვის იქნება ეს ტრენინგები? მე სულ მაინტერესებს, ვინ არის სამიზნე აუდიტორია, ვისთვისაც ტარდება ეს ტრენინგი? აუცილებლად ინკლუზიური იქნება, ანუ შეზღუდული შესაძლებლობით მქონე პირები, ახალგაზრდები, მედიატორები, უმცირესობები, ასევე სოციალურად დაუცველი ახალგაზრდები, ანუ ყველა ფენაზე მუშაობთ ჩვენ და კონკრეტულად გვინდა, რომ აი ზუსტად ეს ინკლუზიურობა იყოს ყველა ჩვენს პროექტში, ანუ არ იყოს მხოლოდ ერთ სეგმენტზე გაჩვენილი ღონისძიება. ეს იქნება დებატების ხელოვნების შესწავლა, რომელმაც ძალიან წარმატებით ჩაიარა უსინათლოებში. ეს ადამიანები ძალიან კარგად დებატობენ სხვადასხვა თემაზე. ჩვენ მქონდა ძალიან ბევრჯერ საჩვენებელი ღონისძიებები. ასეთ სხვადასხვა ტრენინგები, ეს იქნება პროექტის წერა, სხვადასხვა უნარჩვევების შეძენა და აი ასეთ სასწავლო. ძალიან სწორად ახსენე შენ მედია. ხო, ერთ-ერთი სფერო, სადაც სამწუხაროდ მათ შორის ჩვენ თავსაც გულისხმობ რაღაცა ეტაპზე, ძალიან ბევრ შეცდომას უშვებენ. ჩვენ ამ თემას მოგვიანებით შევეხებით, ტერმინოლოგიის თვალსაზრისით თუნდაც. თუ ჩატარდება მათთვისაც გარკვეული ტრენინგები, რომ მოხდეს გადამზადება, რომ აი ეს რაღაცა გამოუსწორებელი შეცდომები არ დაუშვათ ხოლმე პირდაპირ ეთერში. კი, ასევე გვაქვს ამისთვისაც, ჩვენ 2014 წელსაც ჰქონდა ახალგაზრდა ჟურნალისტი ეს რაღაც განვითარების პროგრამა არის, რომლის ფარგლებშიც ზუსტად აი ჟურნალისტებისთვის არის სხვადასხვა აი ესეთ საკითხებზე ტრენინგი და არაფორმალური განათლების გაკვეთილები. და მინდა ვთქვა ასევე, რომ ჩვენ 2014 წელს დავიწყეთ პარაკალდით. ეს მაინტერესებს ეს პროექტი. აი მაინტერესებს და გიორგისთვის მეკითხა ფალკურს და მარტივად ხმაურიანი და ძალიან საინტერესო პროექტი არის, ანუ ეს პარაკალდბურთის გუნდი, ამას ახორციელებ ჩვენ ორგანიზაცია ხელმისაწვდომი გარემო ყველასათვის. ერთად. ანუ შეიქმნა გუნდი, რომელიც ძალიან წარმატებულად უკვე ორი საჩვენებელი მატჩი გამართეს, ერთი ქუთაისში, ერთი თბილისში და აი ზუსტად ერთ-ერთი სპორტსმენი ჩვენთან არის. ძალიან გამოკვეთილი, ერთ-ერთი გამოკვეთილი სპორტსმენი თვითონ გეტყვით. გიორგი, როგორ მოხდა შენი ჩართვა სპორტის ამ სახეობაში? საიდან გაიგე საერთოდ, რომ ტარდებოდა მსგავსი ღონისძიება? თვითონ ორგანიზაციიდან დამიკავშირდნენ მე. რაღაც ვიცნობდი თვითონ იმ პირებს, ვინც ამ საქმეში იყვნენ ჩართულები, მათაც ციცოდნენ იმის შესახებ, რომ მეც ვთამაშობდი კალათბურთს, თუნდაც ქუჩაში, იქ სკოლაში რაღაცა და შემდეგ უკვე დამიკავშირდნენ. მივედი რამოდენიმე ვარჩისას და იმის მერე უკვე სრულფასოვან ვარჩებს ვატარებ, აგერ ორი საჩვენებელი თამაშის ჰქონდა და თებერვალში კიდევ ერთი იგეგმება. ეს არის პროექტი, რომელიც დასრულდება, ანუ დროზე არის გათვლილი თუ გრძელვადიანია? თავიდან გაკეთდა სამთვიანი, ანუ საპილოტეთ ნახეთ, რომ მართლა არის პოტენციალი, იმიტომ რომ ვიტყოდო სხვადასხვა რეგიონებიდანაც უკვე გამოთქვეს სურვილი, რომ იქაც გაკეთდეს, ასევე ისინი ჩაერთონ. და ნუ აი ძალიან აქტიურად ჩაერთო ყველა ადამიანი ამ პროექტში და ჩვენ გადავწყვეტ, რომ ანუ გავაგრძელოთ, ასევე ორგანიზაციიდან ძალიან დიდი მონდომება მოდის. თვითონ სპორტსმენების მხრიდანაც არის ხო დაინტერესება და აქტიური ჩართულობა? ანუ შენ არ დაგჭირდა, რომ რაღაცნაირი ხერხი დაითანხმო, ისინი მარტივად მოდიან ამ შეთავაზებაზე? რა თქმა უნდა, გიორგის შემთხვევაში. შენ შემთხვევაში როგორ იყო? ის არ ამარტო ამ სპორტის სახეობა და ფიქრების გარეშე? კი, იმიტომ რომ ალბათ იმის მიზეზიცაა, რომ არ ამარტო კალათბურთით ვარ დაკავებული იქ. პარაჩოგბურთსაც ვთამაშობ და ვთამაშობდი და ვთამაშობ ხოლმე ხაც და ალბათ უფრო დატვირთული რეჟიმი გავკეთე. კი. და ალბათ უფრო ამის პრალიც იყო, რომ ესე მარტივად ავთანხმდი კალათბურთით. ყოველ დღე არის ვარჯიში? კვირაში ორჯერ გვაქვს კალათბურთში ვარჩევი და ჩოგბურთში სამჯერ.
გიორგი, უფრო კარგად რომ გაგიცნოს მაყურებელმა შენ შესახებ თუ შეგიძლია მოგვიყვა გარდა იმ სპორტისა, რომ სპორტის სახეობებისა, რომელსაც მიყვები, რას აკეთებ დღის განმავლობაში, როგორც ცხოვრობ, სად სწავლობ და ასე შემდეგ. ვსწავლობ 180 საჯარო სკოლაში. ვარ მე-11 კლასის მოსწავლე უკვე. და თელი დღის რეჟიმი ალბათ მაინც სკოლასთან და ვარჯიშთან არის დაკავშირებული, უფრო დიდი დრო ამ ორ საქმეში მეხარჯება, რავი. Да, შეიძლება ითქვას არც მეხარჯება, ძალიან დიდ სიამოვნებას ვიგებ კინ სკოლაში ყოფნის. ხო. Да, თუნდაც ვარჯიშისგანაც ძალიან დიდ სიამოვნება ეს ჩემთვის. Да პროფესიას აირჩევ. აუ, პროფესიას ჯერ არ ვიცი, ჯერ ერთი წელი კიდე მაქვს წინ და ზუსტად ჯერ არ მაქვს გადაწყვეტილი საჩაო. კარგად სწავლობ. რავი. ცოტა ეზარება მე. და სპორტი ურჩევნია. რომ გიორგი აი ზუსტად იმიტომ დადგა ეს დასაქმების რაღაც გამოწვევასავით. ჩვენ გქონდა წლის განმავლობაში ორ კომპანიასთან ერთობლივი პროექტი, იყო რაღაც მარათონი სპორტული, რომლის ფარგლებშიც ახალგაზრდები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ახალგაზრდები ეთნიკური უმცირესობა დასაქმდნენ. და ძალიან დიდი მოწონება, ერთ-ერთი აი დასაქმებული იყო გიორგი ამ პროექტის ფარგლებში. საკმაოდ საინტერესო დღეები გამოვიდა ისეთი ჩართული და აქტიური და ძალიან გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა ისეთი პროგრამა, რომლითაც დასაქმდებოდნენ ახალგაზრდები. ანუ როგორ ფიქრობ, რა მნიშვნელობა აქვს მსგავსი პროექტების წარმატებით დასრულებას, ანუ რამდენად ეხმარება თუნდაც ეს ასეთი პროექტები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების აქტიური ინტეგრაცია საზოგადოებაში? ეს გადამწყვეტია, ერთ-ერთი გადამწყვეტი ნაბიჯია, რომელიც უნდა გაატაროს სახელმწიფო ამ შემთხვევაში კი სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჯერ თვითონ ამ ადამიანისთვის და მეორე საზოგადოებისთვის. ანუ ამ ადამიანებს რეალურად მართლა აქვს უმრავლესობას იმ საშუალება, რომ ელემენტად საკუთარი თავი არ ჩინონ, ხო? და არ იყვნენ თავშოთ დამოკიდებული სხვაზე. ხო, ამიტომ რაღაცად სისტემურად უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა, რომ რაღაცად გადანაწილდეს ისო რაღაცა არ იყოს ასეთი პრობლემები მისმოსა ჩვენ ქვეყანას ძალიან რთულია ზოგადად დასაქმება. მაგრამ აი ამ თემის როგორც რამოდენიმე წელი წინ ეს საერთოდ ამას საუბარი არ ხდებოდა, ხო? ხო, სამწუხაროდ ესე იგი. და ახლა რაღაცა სასიამოვნო არ დაიწყო ამას საუბარი და რაღაცა კარგი ძრები არის. ესე მნიშვნელოვანია თვითონ საზოგადოებისთვის და რა თქმა უნდა ამ ადამიანებისთვის. აჰა. და ხო, ხდება ხო. სადაც შენ თვითონ ხარ დამოუკიდებელი და როდესაც ოჯახს უწევს ამ ერთი და უშოთ ადამიანთ მეც თვითონ არჩინოს და ძალიან ელემენტარულია ეს. და თუ კი ვინმე ეს პარი მეჭვი ამ ადამიანების შესაძლებლობებში, თაი ტატას ამბავი ამ შემთხვევაში არის ნათელი მაგალითი, რომ ელოდებოდი და უშოთ ხუთ ადამიანს რომ ეცემოს შეძლო და განაცხადი არის 25. პრინციპში ამ პროექტებში იმდენად ბევრი ადამიანი არის ჩართული, რომ ნამდვილად ზუსტად ეწოდა გული მიგრძნობდა, რომ ეს ახალი პროექტიც ძალიან ბევრ განაცხადს მოიცავდა ასე ვთქვათ. მე მგონი კარგი იდეაა, რომ როდესაც მორჩებით განაცხადების მიღებას და ეს ორ დღეს შესრულდება თუ არ ვიცი, როდესაც შეარჩევთ მათ, ჩვენ დაგელოდებით უკვე შერჩეულ 7-8 ადამიანთან ერთად, ხო, ესე დაგელოდებით აუცილებლად და გავიცნობთ მათ დიდი სიამოვნებები, რომ გავა ეს ადამიანები თავად შეძლებენ ისეთ ქალაქში ცხოვრება, სადაც შეუძლიათ სახლიდან გავიდნენ და ისე დავიდნენ სამშობლოში. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენც ერთ-ერთი ახლა რეკლამის დროა. Продолжение следует.